და შემდეგ ნომინაციაში გამარჯვებულის გამოსავლენად სცენაზე მინდა ვთხოვო საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაცემა ფერმის წამყვანს დემეტრე ერგემლიძეს. მანამდე კი საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯილდოზე წლის საუკეთესო ნომინაციაში ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა სოფლის მეურნეობაში წარდგენილნი არიან. ველის მწარმოებელთა გილდიის თავმჯდომარე, რომელმაც დაამტკიცა, რომ საქართველოში მხოლოდ ღვინის კი არა, ყველის უძველესი კულტურის სამშობლოც არის. ანა მიქაძე ჩიგვაიძე, ფერმერი, რომელმაც ფეხით მოიარა მთელი საქართველო, ყველა კუთხეში მიაგნო უნიკალური ყველის მწარმოებლებს, საფუძველი ჩაუყარა ყველის ყოველწლიურ ფესტივალს და შეადგინა ქართული ყველის სახეობათა კატალოგი. ოცდასამი წლის ამომავალი ვარსკვლავი ღვინის ინდუსტრიაში. ბაია აბულაძე, ვაზზე შეყვარებული გოგო, რომელმაც გადაწყვიტა საკუთარი შრომით და მეღვინეობის დარგში კარგი განათლებით სახელი გაუთქვას ოჯახური წარმოების ღვინოს და მშობლიურ ოქჩას. ბაიას ღვინო იმის მაგალითია, რომ პატარა სოფელშიც შეიძლება დიდი და წარმატებული საქმის კეთება. ევროპაში წარმატებული ბიზნესმენი გიორგი სვანიძე, რომელმაც ზეთისხილის მწარმოებელთა მსოფლიო რუკაზე საქართველოს გაიტანა. ის 16 წლის შემდეგ სამშობლოში დაბრუნდა და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით მთელ საქართველოში 300,000-მდე ზეთისხილის ხე გააშენა და ზეთისხილის გადამამუშავებელი საწარმო შექმნა. ახლა დროა გავიგოთ გამარჯვებული სვინაობა. მართლაც არაჩვეულებრივი სამი ადამიანი ყავს დღეს სამ ნომინაციაში წარმოდგენილი. ადამიანები, რომლებსაც შემიძლია თამამა და დიდი სიამაყით უწოდო ჩემი მეგობრები. ისევე როგორც ყველა იმ ფერმერს, რომელიც დღეს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში შრომობს. თუმცა ამ შრომისათვის ჩვენ მათ იშვიათად თუ ვაჯილდოებთ აპლოდისმენტებით. ერთ-ერთ მათგანს ახლა განსაკუთრებული ოვაციებით უნდა შევხვდეთ. ადამიანს, რომელსაც გადაეცემა საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯილდო, წლის საუკეთესო და მისი სახელი აღწერია. საზოგადოების რჩეული გახდა. წელს მართლაც მისი წელია. ბაია აბულაძე. აპლოდისმენტები და სცენაზე შეიძლება. ილოცავთ. მინდა მოგესალმოთ. და პირველ რიგში უდიდესი მადლობა მინდა უთხრა პირველ არხს და გადაცემა ფერმას იმისთვის, რომ ხარში უდგას ფერმერებს, განსაკუთრებით კი ახალგაზრდა ფერმერებს. მინდა გისურვოთ ბედნიერი 2017 წელი და გპირდებით, რომ ახალგაზრდა ფერმერები გავამართლებთ თქვენს იმედებს და შექმნით უკეთეს მომავალს საქართველოსთვის. მადლობა. დიდი მადლობა, წარმატებები თუ შეიძლება. და მე თანხმობთ, რომ ალბათ ჩვენი საღამო არ იქნებოდა ასეთი განსაკუთრებული, რომ არა დავით